გამართებას და აქედან უნდა გავთხილოთ. პირველ თავში არის მოცემული ინსტრუმენტები გამოცხადების ციგნის განმარტების და შინაარსი, ლაიფ მოტივი გამოცხადების ციგნს რა კლიანი შინაარსი. რა შინაარსით მოძებს ამ ტექსტს. ამას ნენელა როცა გამომარტავ თვითონაც სიტყვებს მიხვდებით. აბა წაიგდეთ პირველი თავის პირველი მუხლი, პირველი მეორე მუხლი. მიყვეთ. გამოცხადება იესო ქრისტეს, ღმერთმა რომ მისცა მას, რათა ეჩვენებინა თავის მსახურსათვის, რა უნდა მოხდეს მალე, და აუწყა თავის მსახურ იოანეს წარმოგზავნილ ანგელოზის მეშვეობით. მე მან გაჩერდი, მე ორი მუხლი. პირველი მუხლია, ხო, კარგი. ანუ პირველი მუხლის მეორე აბზაცით ამოს არის დევს გასაღები. რა უნდა მოხდეს მალე? ანუ აქედან გვეუბნება ეს გასაღები დევს, რომ გამოცხადების წიგნი არის ის, რასაც ჩვენ მოგვიყვება რა უნდა მოხდეს მალე. როდის მალე? ჩაულებრივი კითხვაა. მალე. ანუ ათვლის წერტილი როდიდან იწყება? მოგულეთ რა მომენტი. ა პირველი კითხვა ისმის აქედა. ათვლის წერტილი როდიდან იწყება? როდიდან შეიძლება ჩვენ დავიწყოთ გამოცხადების წიგნის განმარტება, რომ ეს ასულდა, ეს არასულდა. მე ორი თუ სამი გაკვეთილის უკან, როცა იონ კიპურზე გიხსნით, მაშინ გითხრათ, რომ თავალი მოცემულობა არის დღევანდელ ქრისტიანებში, გავარკვიოთ ჩვენ სად ვართ, რომელ დროში ვართ. გამოცხადების წიგნი. იქიდან უკვე შეგვიძლია იმას ვთქვათ, მაგრამ მე ალგანა საუდან დავიწყოთ გამოცხადების წიგნი, მაშინ აქედან უნდა დავიწყოთ. გამოცხადების წიგნი დაიწერა როდის, ალბათ ვიცით? აცლები? ხო. იოანეს სიბერე იყო. ხო, ალბათ 60-იანებში, 60-70-იანებში. 60-70-იანებში. არასტორია. 60-70-იანებში, 70-იანებში რა მოხდა, ალბათ ვიცით? მეორე და იერუსალიმის დაგრევა, ხო? მეორე და აზრის დაგრევა მოხდა. ა გამოცხა მანამდე დაიწერა, იმიტომ რომ რა? აბაში როგორც მომავალში ისე არ დაჩვენები. ნუ ვიტყოდი 90 წელს დაიწერა გამოცხადების წიგნი. ატმოსფერო. ბატმოზე დაიწერა 90. ამას აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა, რადგანაც ამ ტექსში მე დაგანახებთ. 90 წელს დაიწერა. ანუ როდესაც დაინგრა იერუსალიმის ტაძარი, დიდი ტრაგედია მოხდა ებრაელებში და იოანე იწყებს მოყოლას, ამბავს ის, რომელიც მას აჩვენა ღმერთმა. ვინ? არა, ნუ არავინ არ იცის პატმოზზე მოკვდა იოანე თუ ეფესოში, მაგრამ ფაქტია, რომ იქ იყო პატმოზზე და გამოცხადება იხილა პატმოზზე. ანუ ანუ ჩვენ ხვდებით, რომ ამა წავიკითხოთ მეორე მუხლი. რომელმაც დაამოწმა ღვთის სიტყვა, იესო ქრისტეს მოწმობა და ყოველივე რაც იხილა. მესამე. ნეტარია წამკითხველი და მოსმენი ამ წინასწარმეტყველების სიტყვისა და მასში დაწერილის დამცველი. რადგან ახლოა დრო. აი გავჩერდეთ. აბა როგორ გესმით, რაც ნიშნავს ნეტარია წამკითხველი მომსმენი ამ წინასწარმეტყველების? როგორ გესმით თქვენ? ნუ შევუდოდ რომ ეს ყველა ვიცი. ხო. აი დავწერე სა რა ვიცი. რა მოდაიცო ხიზე. მაშინ დაწერილი შემნახველი, ნუ. ანუ მარტო წამკითხველი კი არ არის, ანუ უნდა დაიცვას თან. ხო და რა უნდა დაიცვა ეგ არის? დამ უყურე წამკითხველი და მომსმენი. რას ნიშნავს? რას გეუბნება თქვენ წამკითხველი და მომსმენი? არა, ამყოლე შემოკარგებო. მე აქ იონე გვაძლევს მეორე გასაღებს. გამოცხადების წიგნის. იმ დროს, როდესაც იკრიბებოდნენ ქრისტიანები, არ იყო ასე წიგნები. გარიგებული. იყო თვითონ ტექსტი და გამოსვლელი კითხულობდა, დანარჩენი უსმენდა. სინაგოგაში, ხო?
და ისე უსმინდა რომ უნდა დაემახსოვრებინათ. აი ესა ძალიან მნიშვნელოვანი რამე. და ამიტომ ამ ტექსტებს არაერთხელ კითხულობდნენ. რამოდენიმეჯერ კითხულობდნენ, სწავლობდნენ. ამიტომ უკვე რატო გვეუბნებიათ ჩვენ ბიბლია უნდა ვიკითხოთ ყველა დღე. ერთი მემამდე მეუბნები მქონია ადამიანებს ლაპარაკი ერთი მე ზმაო ბიბლია ბოლომდე წავიკითხე და ვიცი რომ მეთი არ არსებობს. მე თქვი არ წაგეკითხიათ. შენ რომანი წაიკითხე თქვი. ო, ძები. ანუ არ შეუსწავლია. ანუ მოსმენა, რასაც ამბობს, ეგ მოსმენა არის თუ არ მოისმინე, მაგრამ მოსმენა არის შესწავლა. ვერაფერსაც ვერ დაიცავ. აი, ანუ გაცვა რომ ადამიანმა მიხვდეს, ადამიანმა რა უნდა დაიცვას, ამიტომაც უნდა შეისწავლოს. და რაცა შეისწავლოს, ამიტომ არის წაკითხვა. პავლე რომელთა 10-14-ში როგორ წერს? ვინაიდან რაო? წმენა რისგანო? მოსმენა. ანუ სად უნდა მოესმინოთ? სადი კითხებოდა ღმერთის სიტყვა? მათ საკრებულოებში, კაცო. აი სინაგოგა უძახეთ, გინდა საკრებულო დაარქვეს. ანუ ეკლესია რა, თანამედროვე ენით რომ ვთქვა, ანუ ეს არის ეს ადგილები, სადაც იკითხებოდა ეს წერილები და ისწავლებოდა. აქ არის კიდევ ერთი მომენტი, რომ აი ძალიან ბევრი ექსპერტები თვლიან, რატო იყენებს იოანე ამდენ სიმბოლოს? რაში დაჭიდა ამდენი სიმბოლოს გამოყენება? აქ არის ძალიან მარტივი საქმე, ძალიან ადვილია პასუხი, იმიტომ რომ მაშინელ ქრისტიანებს ვიცით, რომ რომის იმპერიას დევდა და ეძებდა ხელს წამოსაკრავს. და გამოცხადების წიგნში არის ისეთი რაღაცები, რაც ისტორიულად რომს ეხება. სიმართლე გითხრა, რომის იმპერატორები ახლა ბევრს ვერაფერს ვერ მიხვდებოდნენ, მაგრამ მიხვდებოდნენ ცენტრებს, ქრისტიანები საშიში ხალხია, რომელიც რომს ებძვის. და ამიტომ უნდა განადგურდეს. ამიტომ იოანე იყენებს ესეთ რამეს, რაბინული სტენოგრამა ქვია მას. რაბინები იყენებენ ამ მეთოდს. რაღაცის თქმა რომდა, მაგრამ იმან იცის, ვისაც წერს, იმან იცის, რა ის სიტყვებს გამოიყენებს, რომელიც იმან იცის. და ამ სიტყვებით გადასცემს ინფორმაციას. ხვდებით? ანუ საიდუმლო ლაპარაკდა. კოდური სიტყვა. რა კოდური სიტყვა იცოდნენ იმათმა? რა ქონდათ კოდური სიტყვა? ძველი აღთქმის წიგნი. ძველი აღთქმა. სადაც ყველა დღეს სწავლობდნენ ძველი აღთქმას და ძველი ყველა სიმბოლო რომელიც არის გამოცხადების წიგში, ჩვენ ხედავთ ყველა სიმბოლოს ძველ აღთქმაში. და მათი მნიშვნელობაც მაგათ მოიცოდა. ამიტომ არა, როცა მე მივდავამბრო რომ იოანეს გამოცხადების წიგნი რო გავიგოთ, კარგად, უნდა ვიცოდოთ ლევიტელთა წიგნები, მეორე რჯული, დანიელის წიგნი, ეზეიკელის წიგნი. ეს როგორ უნდა იცოდე? იცი, აი мама უჩვენოსავით. რო შენ გაერკვე იოანეს სიმბოლოებში. და მაგალითს მოგიყვანთ ახლა.